გამარჯობა, თუმცა ყველასაც მომრადინა, მე დღეს წარმოგიდგენთ ტანგი ონლაინს. ვიგებთ დიდი აგარეში ძალიან. 16 თორს ვიგებთ, ვანადგურებთ. კიპა. Or killer that was oh we got that scale he did us Oh, bitch. Oh, man. Let's run with this dog here. The demo pare. Scalor da Xramet sami davgi desertifikatı gidin. Ავი მისტის როლა მინდა ცნობლეს. ეს იყო ჩემი ვიდეო. თუ მოგეწონა და ლაიქი და subscribe და მომავალ ვიდეო ნახვამდის.